მოგესალმებით დაბა, თუ იწვით, თუ იწვით რა თარიღია დღეს? 13 თარიღია დღეს? კი. რა თარიღია, აბა? არა, არა, მანდ ნახავ ვერაფერს. ნუ, ეს დარც უნდა გახსოვდეს, მე შემახსენდა ჩვენმა ძმაკაცმა, მაგრამ 2 წელი შეგვისრულდა. მართლა? 2 წლის წინ 23 მარტს გავედით პირველად ეთერს. ა ეს სატელევიზიო ეთერში ხო სამნი და კო შენც არ გავს სამნი და კოს შეუსრულე სამნი ხო ჩვენს ტელევიზიას კი არა ტელევიზიას ა 23 2 წლის წინ 23 მარტს გავედით 2 წელია ყოველ დღე მე ხა გაიგე ხო შესვლის წინ ხო მე ჩარო მოწოდნო და რაღაცა სხვანაირად შევხვდებოდით პრინციპში ამ ყველა გვილოცავს შიც მიჭები გვილოცავენ დღეს ხო ანუ 2 წელი გავიდა თითქმის ყოველ დღე ნუ არდოდეგებზე და კი ყოველ დღე უმაუწყებელი ყოველ დღე და ძალიან დიდი მადლობა ხახო რომ არ მოგბეზდით და ერთი ამადდეთაც ვატირეო და ართავ სხვა არხზე. დიდი მადლობა, ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი სტიმული და აბა ეგრე გააგრძელეთ და ჩვენც გავაგრძელებთ. მოკლედ აი ესეთი მომრგვალო თარიღია რა. კარგი. მეგობრებო, დავიწყოთ იმით ისტერიით და რა ვიცი, აგონით, რასაც დღეს ხედავთ ნაცების სივრცეში. უშუერი სიტყვებით გინება, აგინებენ ქალაქის მერს, აგინებენ პრემიერს Facebook-ზე, ხო, აბა ეხლა პირდაპირ სად მივლენ და ვისთან მივლენ. რას პირდაპირ მოწმობს იმაზე, რომ აგონიაში არიან, გეგმა ის, რომ ქვეყანა ჩაეტრიათ რაიმე პროვოკაციაში, არ გამოდის ეს გეგმა. ხანგრძლივად მიმდინარეობს უკვე ომის პირველი დღიდან პრაქტიკულად. ბევრი ადამიანი აქ ჩართული და ომის დამთავრების შემდეგ, როცა ამის დრო მოვა, კიდევ ბევრი გამოჩნდება, ბევრი რამ გაირკვევა, როგორც 2008 წლის ომის შემდეგ გაირკვა ბევრი რამე. მაგრამ ღვთისმადლით და ჩვენი წინდახედულობით საქართველო ვერადავერ შედის იმ საზარელს ამბავში, რასაც ისინი გვიქადიან. არ ომობს, არ შედის. ანუ არ ეგება პროვოკაციებს და ეხლა დარჩათ მარტო დინება. არის დიდი ცნობა, რომ გაუხეთქო თავები ყველას, ვინც ესე იგინება, მაგრამ ეს ერთი თემა არაპედაგოგიურია და ჩემი აზრით მეორე ის არის, რომ სწორედ ეს უნდათ მათ. და აქ კიდე ერთ საშიშროებაზე ვიტყვი და მე თქვენ დაამატეთ, არის საშიშროება, რომ ვიღაცა ადამიანმა, საერთოდ რომ არ აქვს ხელისუფლებასთან შეხება, უბრალოდ ქუჩაში ან სადმე რესტორანში დაინახონ ესენი და გაუხეთქონ თავი, რასაც მე ვამბობ. ეს არის ყოველად დაუშვებელი. ნუ ჩვენ რასაც უყურებთ დღეს, რომ ესეთ ვოიც ჯერ გამოყოფ ერთ თავარ მოქმედ ფიგურას რა. რომელს, ანუ ეგეთი რაღაც ძალიან იშვიათი არის საქართველოში, ძალიან ჟებ სოფლიოში იშვიათი ფენომენი არის, რომ ანუ ადამიანის სახელის დაუსახელებლად კონკრეტული რაღაც სიტყვა შეთანხმება, ზუსტად გაფიქრებინებდეს იმ ადამიანზე, ვინც არის ნაგულისხმები. აი ხა სახს არ მომობ და ყველა მიხვდებით და მაყურებელს მიხვდებით, თქვენს მიხვდებით ბიუჯეტის ქურდი. გასაგები. ანუ სახელი არ ჭირდება ტიპს, ხვდები? რო თქვა ვის გულისხმობს. თან სისხლის სამართლის კანონიერ ძალაში შესული განაჩენი დასტურდება, თვითონაც აღიარეს. თანამედროვე ქართულ ფოლკლორში სინონიმი არის ქურდობის, სახელმწიფო ფულის მოპარვის. Ну, დაიწყოთ ხენ, რომ ეს ადამიანი რო გლანძღავს უკვე ნიშნავს, რომ კოსმიური განლაგება სწორი არის შენი სამყაროში, მაგრამ აი გიგიულავას სიმცირე კიდევ უფრო მეტად გამოიხატება იმაში, რომ ის რაც არის мотиваტორი მისთვის, რომ მაგარი თუ არის ის მაყურებელმა რაზე არის საუბარი, უგულავო კახკალაძეს მიუძღვნა უცენზურო სიტყვებით პოსტი. და არც არა, ეთერშიც გამოვიდა. ა, ეთერშიც უცენზურო სიტყვებით გამოვიდა? არა, ნახერავზე გასყდა, მაგრამ გინება არ იყო, მაგრამ აი ხო თავის თავს რო იღიზიანებს. კი, ან ბადეკონიდან ამოხდა ესე იგი, გასაგები რაც შევია ხოლმე. და мотиваცია რა არის ახლა ამის? გიგი უგულავას კონკრეტულს რა, რომ გიგი უგულავა რაც მიშა ჩამოვიდა, რაც მიშა დაიჭირეს, იმის მერე ცდილობს, რომ როგორმე მოხიბლოს თავისი პატრონი. რომელთანაც არის სერიოზულ მიქარულზე, რომელთანაც აქვს სერიოზულად მიქარული, იმიტომ რომ როდესაც
ვერაგულად და მიშას რო რაღაცას ვერაგულად გაუკეთებ უკვე ანუ იმ ცუდი ადამიანობის ოლიმპზე ხარ ასული რო გამოეყო ნაცებს და ბოკერიასთან შევიდა ალიანსში და იდაყვირო უთავაზა სააკაშვილს იდაყვიო ბიჭო ეს ყველაფერი დაიწყო იქიდან როდესაც ჩვენ გვინდა სააკაშვილი ოღონდ მოდერნიზებული სააკაშვილის მეფობი სააკაშვილი ნაგავ ძველი ნაგავს გავსოთ რაღაცა ჯარს და ჯარში ჩავაბარეთ მანქანა რომელიც შეიძლება მოგწოს მაგრამ ვერანაირად ვეღარ აკვაყოფილებს შენ სურვილებსო და ჯარში უნდა ჩავაბარო მიშა ვიცით ბოღმიანი კაცი არის დამახსოვრებელი იცის რა თქმა უნდა უგულავას იდაყვიდა ჯართად წოდება ძალიან კარგად ახსოვს და მისი ეს არა ყოლად არასწორი ნაცურ გაგებაშიც ყოლად არასწორი საქციელი ამიტომ რაც მიშა გამოვიდა ისევ ქართულ ასპარეზზე ერთხელ არ უხსენები ერთხელ არ შეუქია ერთხელ წერილი მისთვის არ გაუგზავნია როცა ყოვლად არარსებულ ადამიანებს გაუგზავნა წერილები და მადლობები და ყოჩახ ბიჭებო და ეგრე გააგზავნეთ და მაგრად იბრძვით გიგი უგულავა რეალურად ცდილობს იმას რომ პატრონმა ისევ შეამჩნიოს ისევ მოიწონოს ისევ შეაგზავნოს აი გუბაზის ის რაც იყო იმ დღეს რომ იქ რომ მივიდა რა ქვია სასამართლოზე და მიშა რო გამოემცნაურა და იმის მერე რო ჩავთეთ და ეთერებში გაგიჟებული იყო და მასტერკლასები რო შეასრულა, ეგ არის უგულავოს თავარი უნება და მისია ეხა. რომ როგორმე მიშას ასიამოვნოს და ხვდება რომ ვერაფერს ვერაკეს და აბა რა შეიძლება ვქნა ახალი. და დაიწყო Facebook-ზე გინება ბიჭო. ანუ ყველაზე არაკაცური რაც შეიძლება გააკეთოს და დაიწყო იმის კეთება. ხო, მაგრამ მიზეზი რა იყო მაგ გინების რომ მიშაზე როგორ თქვით ფორთხავდაო? აი, ხო, მიშას პატრონის დაცვა რა. ამას ხო ვეღარ მოვითმენდა თვითონ აქ მიშაზე იზედები ნათქვამი. რავი, კი უგულავა წარმოადგენს არა ხომ თბილისელოს და ხომ განათლებულობს, მაგრამ წარმოადგენს დიდ შეცდომას. სხვათა შორის გუბაზი, რომელიც არის საძიზღარი, საძაგელი ადამიანი, ფეკალიების კასრი და უპრინციპობის ერთ-ერთი ნიმუში, თანაგუნდელები ესე ღიად ყოფილი თანაგუნდელები, ეს ხო ფორუმშიც იყო და ამ შემდეგ. ნუ ოქროშულმა კითხვა რომ ტალონები არ მივეცდა მაგითო წავიდაო, მაგრამ ღია დაარაგინებენ. რასაც ჩერგო იძახის გიგიზე, ხო იცი არა, ახლა ცოლი რო ქმარს გაშორდება და პატარა ჭუჭუაო რო აბაზრებს რა. ნუ დაახლოებით იგივე გაუბაზრა რა. ანუ კონკრეტულად ეს კი არა, მაგრამ ისეთი რაღაცები მოყვა, ისეთ დეტალებს იხსენებს, ისე გული ერევა. ოღონ ყველაზე მაგ რეპიტეტი რა არის. ხო, რო პროტეზი რო დაგჩეს რომ ჩაიდას და იტყვის ჩემიგილები არიო. არა, ეგ ჩერგოზე უფრო მეც მეტყველებს, ეგეც აი ყიამყრალი ქალია რა და. ხო, მაგრამ უყურე როგორ არის? აი განსაკუთრებული სიძულვილი აქვს მის დაბი. იმიტომ რომ ეგეთი ვაიბები მოდის გიგი უგულავას, არა რომ ტიპს რო უყურებ იმდენად რაღაცნაირი, აი ესეთი ვულგარული სოციალური ჰაბიტი. გივით არ გამადეს ხო გაქრა. და აღარ არიან ერთად და დაშორდნენ, ხო? გივი თარგამაძეზე ცუდი არ გამიგია მათგან. გიგი უგულავას აი უგულავაზე არის ვულგარული იმდენად გამაღიზიანებელია ეს სოციალური ჰაბიტუსი იმდენად ცუდად იქცევა. ადამიანი მართლა ყველაფერზე გარიგდა, ყველაფერზე წავიდა, ყველაფერზე ხელი მოაწერა, გამოვიდა მიშალანძღა. ყველაზე გადამწყვეტ მომენტებში სხვათა შორის მიშას გადმოსახედიდან, იმიტომ რომ მიშას პარტია ნაციონალური მოძრაობა ჯერ ეს ერთი პირველი რო არ ვიცი მართლა დაშლის პირას იყო და 7 კაცი დაუტოვეს პარლამენტში, როცა ევროპული საქართველოს გამოეყო, 20 კაცი თვითონ წაიყვანეს. ამ მომენტში ამ თელ სოციალურ და ელექტორალურ კაპიტალს კარგავდა. ამ მომენტში მე გიგი უგავა მუღალატა და ჯარტი უწოდა. ამის მერე გიგი უგავა ამბობს, რომ მიშა სააკაშვილმა მთელ ოპოზიციას შეურაცხყოფა მოგვაყენაო და ამიტომ მუშტი ქოცებს და იდაყვი მიშასო. ამ ყველაფრის ბიზნესი დაყრი მიშას. ხო, ამ ყველაფრის მერე ტიპი მიუცუცკდა. მიუცუცკდა, იმიტომ რომ ნახა, რომ ყველა ძაბრის ფორმატით ორზე ყველაფერი მიდიოდა. პოლიტიკური ორალური სექსით დაკავდა მიშასთან. ხო, ყველაფერი, ყველა გზა მიშასთან. დავარქოთ სახელი რა ყველანაირად. მერე დაიწყო უკვე მიშას ქება დიდება. ოღონდ ქება დიდება დაიწყო. გუბაზზე არანაკლები პატეტიკი. ოღონდ როგორც ბრაუფიტი ახალმისული. ხო. ახალმისული ხო ყველაზე მე და ყველაზე პათოსით ჩვენ აკეთებს და ეხლა ეგრე გამოვიდა. ჩვენ უფრო მეტად შევამჩნიეთ გუბაზი, იმიტომ რომ უფრო სასაცილოა და უფრო ოდიოზურია, თორე თავის თავში წმინდა პრინციპული და თვისობრივი და ხარისხობრივი შედარებით გუბაზი შეიძლება რომ ბევრად უფრო მორალური ადამიანი იყოს.
გუბასთან მორალის ხსენება ძალიან შეუფერებელია და შეუთავსებელია, მაგრამ მაინც თუ აქამდე მივდივართ. გიგი უგულავა ტიპმა. რატო ფერიფერს არის? ხო, ნუ ტიპმა ისე იგინა და რის გამო ხო რომ მიშას როგორ აკადრეთ ფორთხავდაო. აბა რა უნდა? რასაც აკეთებდა ის. ამას მე ვერ გავატარებო. ესე დავიჯერო, ესე გამწარდა და მე რომ მოშალო ტიპი. სერიოზული. აი ესე უქნევს ხელს მიშას ოღონჩენ ჩემამჩნია. ორი კასრი ეჩხუბება ერთმანეთს მიშას კეთილგაწყობის მოპოვებაში. ერთი არის გუბაზი. სამი. სამი. მე ვიცი გუბაზი და გიგი. კიდე? გია. გია ბარა. გია ვაფშე არა, გია არის ლუბიმჩიკი. გიას არ უღალატია. გიას ფემინური რაღაცები არა. არა, არაფერი გია. ეხლა გუბაზი. არა, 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 ერთი ცუდა. არა, ეგეთი არა. გიას აქ ბრომანსი. მიშასთან. ფემინურია ეს ყველაფერი ის. მასკულინურია მიშა, გია არის ფემინური და იქ სიყვარულია რა. არა, იქ მართლა ეგრე არის. ამურულ გრძნობასთან გვაქვს აქ. ხო, ანუ ეს უკაცრავად მე რამე ჰომოსექსუალიზმი კი არ მიგულისხმია, არა. არის რომანტიკული, პოეტური. პოეტური, ხო, ბატონური, იქ ამურული. აი, ბაირონს რო ქონდა მეგობრისად მიზმული და ასე შემდეგ. ეროსი, თავის თავში ხორციელი. რომანსი, რომანსი, ხო, ეროსი, კი ბატონო. არა, აქ მინა სექსი არ არის. რა თქმა უნდა, არა, ეროსი. არ ამგონია რომ ბარამიძე მიშა სექსუალურად იზიდა. აგაპე. ხო, ფილი. ბარამი რაღაცა რომანტიკა. ძველბერძნული მიმართება აქ. აღმატებული მან ცოტა ისე ემოციურ ნოსტალგიური ინტერკოსია. კი, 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 იმიტომ რომ ნუ ახლა მე ამას არ ვფლიას. თუმცა მეტმა ხელი მოუმართოთ ახლა მე. თუმცა მას გახარია სადმე ქონდა რაღაც ტოლვა მიშას. პროცესს ამაზეც ეჭვიანა, მაგრამ კაი, იმან. მაგრამ ეს სულ სხვა არის. მოდი რა ნუაურებ. წფელ გძნობას. ხო, არა. ნათელ უმანკო გძნობას. აი ამ ორი კასრის დავაში არა, ესენი პროსტა პერფორმერები არიან, რა შეუძლია. არა, აი ძმაო დავიხიო. და გიგიგულავა ცდილობს, რომ თავი მოაწონოს რა მიშას. მაგრამ მე ისე რომ ვერ მოუგებს იმას, რა ქვია. ვის? გუბას. არა, ისე რომ დააკვირდი. ბიჭო, იმითო ვერ მოუგებს, რომ გუბაზი ბევრად ნიჩიერია. ტოლობა შეგვიძლია აღმოვაჩინოთ. ხო, რა ტოლობა რა თქმა უნდა, ეთერ დარბიან და ცდილობენ, რომ მიშას ყველაზე მამებლური ტექსტები ლაპარაკონ. ორივე ცდილობს ხელოვნურად გაბრაზდეს, ხელოვნური ემოციები გამოხატოს და აღელვება ითამაშოს და ჩემი საყვარელი მსგავსება რაც არის, როდესაც რაღაც კრიტიკულად ხელწერტილი არის, ორივე იქისტება ადგილიდან. აჰა. და ბოლო ეგეც ანუ უგულავა, რომ ხელს უქნევს აქციაზე რომ დატოვა ხალხი და აბა მეო წავედივე ხო სახშიო და ისინი რომ ამის გასთევად დატოვა. რომელი აქცია იყო შალვა ეგ? უგულავამ რომ აქციის მოაწეროს ხელი დაუქნე, კაი წავედივე ხო მეო და თქვენ გაათენეთო. რომელი აქცია იყო აგახსოვს? აა ზაფხულიო მე მგონი. რაღაცა დაბოქრომების გავსი იყო რა. ფეთ შეიმინგი არ შეიძლება, ფეთ შეიმინგი თორე შეულის მას ინდექსზე შეიძლება შედარება, მაგრამ ეგ არა კორექტული და არა ეთიკური იქნება, ამიტომ არ ვადარებ. კი ბატონო. და კიდევ ის არის რომ გიგი უგულავა ცდილობს, არა ერთი განმასხვავებელი რაც არის და შეგვიძლია ამ პლუსსა და მინუსად ჩაუთვალოთ განვიხილოთ ეგეც, მაგრამ გიგი უგულავა ცდილობს რომ იკაცოს. ბევრჯერ არის შემჩნეული ამ გუბაზე არ არის მაგას შემჩნეული. ცოტა ჯერ არის უფრო სწორად შემჩნეული. ერთ ხელ ქონდა ეგესობა ის გვარამია რომ მოვდა რაჭის გამო თვალებს ამხსნა და უკან ჩუმად იმდენად ჩუმად იკაცა რომ გუბაზის ქონდა. მელიასთან ეხა რაცა მელიასთან ქონდა და დაატორმუზეს მერე მოცხეს ერთი და აღარ უკაცია. ეთერში უგულავს ეგეთი ტორმუზი ჩვენ არ გვინახავს. ხო მაგრამ გუბაზი რასა ბიჭო ბუსარ დაისვა და დავს რა ჩვენ გვაქვს 20 ივნის გულავა რომ იგინებოდა მაშინაც უცენზუროდ რომ თქვენს დედებთან მექნებაო ინტერკორსიო მაგ დროს შემდეგ ნახეთ რომ გიგი გულავა როდესაც წყლის ჭავლი გაისხა პირველად იმის მერე იქ აღარავის აღარ ხო მაგრამ მან გუბაზი უფრო ვაშკაცურად მოიქცა ახალგაზრდებს დიდგორზე ელაპარაკებოდა ხო ნუ მოკლედ რა ყიამყრალი კაცი არის გულავა და აა ვიცი ეგეთი გინება კიდე კარგი ესაა მიუღებელი და არა ეთიკური. ეხლა ჩვენ მოგვდგნენ მეგობრებო, ჩვენ მოგვდგნენ და ჩაატარეს პრესკონფერენცია, სადაც ჩვენი გადაცემიდან აიღეს ფრაგმენტი და ესეთი რაღაცა წამოძღვანიეს, რომ ბოკერიას თუ თქვამს, რომ თუ თქვენი პოზიციები განსხვავებულია ამ ადამიანთან და მე ვარ ეს ადამიანი, მე ვარ ეს ადამიანი, მაშინ რატო არ გაიმიჯნებთ ამ ადამიანებს, ამ რუსეთუმეებს, თუ თქვენ პროდასალურები არიან და
ის მაგალითად რომ მე ვარ რუსეთუმე, ხო? ეს გადაცემა არის რუსეთუმეების გადაცემა და ანტი დასავლური. მოყავთ აი ეს ფრაგმენტი. მოდი გავუშვით ეს ფრაგმენტი. გავუშვით ჩვენ თავს უყურო. პასუხი მაინც დაახლოებით. არა, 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 ცოტათი ის იყო რომ ვიომოთ. ვიომოთ, ხო. ძალიან უპასუხისგებლო საუბარი მგონია. საჯარო სივრცეში. ზოგადად მეგობრებო, ანუ ომი ამის ხარჯზე კი არ მოხდება, მოხდება ქალაქების ხარჯზე და ძენ ადამიანების სიცოცხლეების შეფერება. ნატოს სკეპტიკური გამონათქვამები გაფართოებას უქმნის პრობლემებს. რატომ ეხა მე რო არ თქვა ეგ და მე რამა რო არ თქვას და არ ჩანს ეგ. დღეს ჩვენ არჩევანი გვაქვს, არა ნატოს ნეიტრალიტეტი თუ ომი ეგ. უროდ ამას აი ამ ეგრეთ წოდებულ ლიბერალებს უტრაკო მეტრე უტრაკო ყარაჩოღელებს აქვს რა ქვია ეგეთი რაც არ ლაპარაკობენ იმაზე რაც ცხადია გაიგე რაც ყველა ქართველის იმაში ემდრო ჩერგო ლაპარაკობს სხვა შორის რომ ეხა თუ ზელენსკიმ ნეიტრალიტეტი აი ეგეთი აი რა მაგარია ხანდახან ჩერგოც ჭვიანი კალი რო არის რა ნეიტრალიტეტი რუსეთის ძიძრაში ჟანს ქვეყნის დესუვერენიზაციას აი ესე ლაპარაკობს ამიტომ არანაირი ნეიტრალიტეტი ვიომოთ თუ საჭირო იქნება მოუკვდეთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა ნამ განაცხადა გასაგებია ხო ესე იგი ეს არის მიჩნეული ეს სიტყვები არის პრორუსული სიტყვები და თხოვენ ქართულ ოცნებას რომ გაგვემიჯნონ ესე იგი კიდერთხელ განმარტავ რა სიტყვებია ის რომ თავად ზელენსკი რო სკეპტიკურად საუბრობს ნატოზე მე ვამბობ ეს ნატოს გაფართოებისთვის ხელშემშლელი ფაქტორია და მეორე როცა ამბობენ რომ თუ ნეიტრალიტეტს მოთხოვენ მოგთხოვენ ჩვენ არ უნდა დავთანხმდეთ და თუ საბრძოლველი იქნება უნდა ვიბრძოლოთ და რა თქმა უნდა ომია და შეიძლება დავიღუპოთ კიდევაც ხო ესეც თურმე ყოფილა ანტი ნატო და ანტი დასავლური ხო მე ძალიან კმაყოფილი ვარ რომ თელ სამ ჩვენ შემოქმედებაში ყოველდღე გავდივართ მართლა ორი წელი და ყოველდღე 1 საათი აი ეს ღა ნახეს მე მგონი ამ ადამიანებს აქვს რაღაც განსაკუთრებული ბაბლი. მე უფრო სხვა რამე მგონია, რომ დიდად აი ზუსტად ეგენი მგონია, რომ როგორ გითხრა, აი ბუკერია მგონია, რომ არ უყურებს რა ჩვენ გადაცემას ესე. აბა ეს ვიღაცა ამ ამონარიდებს ვიღაც ხო, ვიღაც პერვერტი აკეთებს. და იმან იცის მთელი კონტექსტი, მაგრამ აი ესე ამოუღო და ამანაც რა არის თუნდაც კონტექსტო დათქვამში არა ხო არ ვიცი ხო ზელენსკი ამბობს რომ ნატოს ჩვენ არ მიგვიღებენ გასაგებია დავიშტროს ნატოს და ну плат ეგრეც ხო არ ამოს მარტო ეგ ნატოსთან მიმართებაში მარტო მაგის ამოღება ზელენსკის და ნატოს მიმართებაში შეიძლება ეგრე აღიქვას და ჩვენ ეხა ყოველთვის ომის დაწყების დღიდან რა ხარს უჭერთ უკრაინას უცხადებთ სოლიდარობას უსურვებთ მშვიდობას გამარჯვებას ასე შემდეგ და ასე შემდეგ არ ვიცი თავად იმათა რა თქვა დასავლურ იმაზე კიდე მოკლედ რა დასავლურ კურსზე ჩვენ ლაპარაკობდით თავიდან ვერო ნაციონალური მოძრაობის მიერ მაინც ეს და ნაციონალური მოძრაობის მიერ შექმნილი დასავლეთი იყო ყველაზე ნაკლები დასავლეთი ასლი ორიგინალის გარეშე ანუ რაღაცა შექმნეს ისეთი ამერიკა რომელიც ბუნებაში არ არსებობს დაცლილი იქაური რეალობისგან მხოლოდ რაღაცა გაურკვეულ თავისუფლებად მოიტანეს გვანახეს ევროპა ევროპაზე გვესაუბნენ ისე როგორ დაცალეს ის სოციალურ პაკეტისგან დაცალეს შრომითი ურთიერთობებისგან დაცალეს საყოველთაო ჯანდაცვისგან და ზოგადად ამ კოლექტიური ცნობიერებისგან რომელიც რაღაცა სოციალ-დემოკრატიისგან გვანახეს სინგაპური რომელიც მარტო დერეგულაცია იყო ხო სოფლიო და განსაკუთრებით დასავლეთი ზუსტად ნაციონალურმა მოძრაობამ განახა ისეთი როგორც არ არსებობს და ჩვენ მთელი ამ პერიოდში ვცდილობდით რეალური დასავლეთი რომელიც ჩვენ მოგწონს ჩვენ გვიყვარს და ჩვენ გვინდა მივისწრაფოდეთ ის აღგვეწერა რა მეორე საკითხი რაც შენ მარტო იმას გაეროზე რაც მოჭრეს მაგას გაუსვი ხაზი და მეორე საკითხი არის ნატოზე გაერო მეთქო ნატოზე მეორე საკითხი არის ნეიტრალიტეტის ნეიტრალიტეტზე საუბარი რომელზე ნეიტრალიტეტზე ჩვენ მოგვიწია საუბარი იმიტომ რომ ნაცებმა აწია ეს თემა მიშამ პირადად მიშამ დაიწყო მე ნაცებმა აწია ეს თემა და ჩვენ განხილვის საგანი იყო რომ ნეიტრალიტეტზე საუბარი ნეიტრალიტეტის დღისწესრიგში დაყენება ნეიტრალიტეტისთვის საჯაროების მიცემა ამ თემაზე ესე აქტიური განხილვა ხოლოდ არის რუსეთის ინტერესებში და ამას როდესაც აკეთებს ნაციონალური მოძრაობა მისი თავისი ჟურნალისტების და პოლიტიკოსების საშუალებით ის ხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ისხულზე ასხავს თავს წყალს და საკუთარ ქვეყანას ტროვებს რაც შევია ანუ ამაზე იყო საუბარი
და შავა. ამ ვანაბი და ძალიან მინდა ვიყო, მაგრამ ვერასოდეს რო ვერ გამოვათ ფრენკ და კერი ანდერვუდების წყვილმა გადაწყვიტა რომ აი მოდი ახლა ამას დავჭრი ესე მივაბავ და აი ბაზარი ისქნა რომ ტიპები ბაზრობენ რომ აი ნეიტრალიტეტ მოგთხოვს და დავყაროთ ფარხმალი, იმიტომ რომ არა პირიქით მე თქვი რა იცი ამ ჩადატეშის გარკვეულად ჩერგო ამბობს რომ თუ ნეიტრალიტეტ მოგთხოვეს სუვერენიტეტი უნდა დავკარგოთ და თუ ომი იქნება საჭირო უნდა ვიობოთ, ხო ლოგიკურად ეგრე გამოდის. ანუ როგორ არის ცი რაღაცა ყალიბი აქვს თვითონ ეს სხვა შორის ძალიან ხშირად დაკეთებული. არა არა სულელები არა, მე მგონი ძალიან ბევრს ვლაპარაკობთ რა მაგაცე რა. ხა რა სამობდი 9 საათი. 9 საათიაში გავიდა დამპალი. გვარამია 9 საათი 9 საათიაში გავიდა. ხო. მე უფრო სხვა სიტყვები მინდა მაგრამ. ხო. უცეზურად გაუშვეს. რა. დამპალი გიგი ხო FM-ზე სტატუსი არაზეც იმას გულავა სტატუსი და დიდება გაუშვეს. მართლა? კი. ხო, ნუ რა ვიცი. Ну, ара, ара, არის სიახლე ნიკა გვარამიას გარო გინება გადის მის ეთერში. ბიჭო, ნიკა გვარამიას მე მგონი თავის ცოდვების გამოსყიდვა უნდა და მარტო მე არ ვარ ესეც. არა, მე შეიძლება ისიც არის რომ მარტო მე არ ვარ ესეთი ამაზრზენიანი, ნახეთ, ჩემნაირები ბევრნი არიან, მარტო მე არ ვიგინებიო ესე. შენი არის ეს ისტერიკა არა. არ ვიცი, აბა ესე რატო უნდა გაუშვა? სხვათა შორის ისტერიკაზე გამახს. ეხა ზოგადად ნახე შავა. ო. ბაჭო, ძალიან მაგარ რაღაცას გეტყვით რა. ნეიტრალიტეტის თემა დაახლოებით 2 დღის წინ ხო შემოაგდეს. ნაცებმა და ლაპარაკობენ ამ თემაზე. მე უყურე გუშინ ღამის მთავარი იყო, თუ მთავარი ღამე, თუ რა რომელიც არის ეგა კვესტაცესთან. ო. შენ არის პროსტა იქ რა მოხდა და ვერც ამოიღებდი. სერიოზულად გეუბნები, ეგეთი ფსიქოდელიური გადაცემა აი ძალიან რთული წარმოსადგენა. მაგალითად დავიწყოთ იქით. აგერ გავუშ ერთი წუთით. რომელი? დავიდა. ეგ არის? დავიდა. ხმა? არა, ეს არის ყველაზე სუსტი ნაწილი მან, რაც მოხდა. ეხლა გავუშვებ ხმასაც. აი, ხმა ჩავდე. დავიდა. საერთოდ ლექტორები 2002 წელს თურქეთს სიუჟეტებს არ უყურებდი? ფუშტებით რო დადიოდა ქართული ჯარი. მესმის, მაგრამ ეს ჩვენი ბიუჯეტის თემა იყო. დღეს თქვა, არა, დიდი ბოტი შეხარ, დღეს ყველა ექსპერტი ამბობს, რომ ქართველებმა ცხვირში ადინეს 2008, ამერიკელები ამბობენ სისხლი რუსებს და მათ უპირატესობას აჩვენებს. თუ შეიძლება, რასაპარაკობთ შენ 2003-მდე ჯარს ოდიში, ანუ ქართველი მა. ანუ ხო და ნახე რა გაგიკვირდა და არა, არა, ერთი წამი შალო, ეს არის ყველაზე სუსტი ნაწილი იმ გადაცემის. მე პროსტა არ დავიჯერე სხვათა შორის. მეთქი ძალიან დაღლილი ხო არ მივედი სახში და რაღაც. ხო, ეხლა რა თქვა ამ ქალმა რომ ომი მოვიგე. ეხლა მე გეტყვი, მთავარ პოინტები, მთავარი პოინტები რა იყო ამ გადაცემაში? სულიერებიათ ნაცობს რომ არა, არა, მთავარი პოინტები რა იყო ამ გადაცემაში? არ უყურო თამას. ა ვერ უნახავთ შანსები, იმიტომ რომ 1 საათიანი გადაცემა იყო. და რაღაცები არის ამოჭრილი. ხო და აი power point-ებს ვიყო რამოდენიმეს. მოკლედ იწება ამ ნეიტრალიტეტს საუბარ, ნუ არ ვიცი, მე რა მეტრეველი პროსტა დააბულინგეს და ჩაქოლეს და რუსკი გარაბლე იდინახუი ათქმევინეს რამოდენიმე ჯერ, აი ქურდებში აგინე გააკეთეო. მაგრამ ეს იყო ყველაზე პატარა ნაწილი. ეგ კვესტაძე ლაპარაკობს, რომ ქართველები სამაგალითოდ დავსაჭეთ რუსებიო და ამაზე მთელი დასავლეთი ლაპარაკობდაო. მე შემოდის ვიღაც სამხედრო ექსპერტი, რომელიც არც მეტი არც ნაკლები, არ ვიცი, გინდა დაიჯერეთ, გინდა მე უნდა მომეჭრა პრინციპში, მაგრამ საქართველოს აქვს პოტენციალი, რომ რუსეთს ომი მოუგოსო. ეხლა აიცადე. ეს თქვა? კი არ თქვა, სქემაც გააკეთა. ჩვენ გვჭირდება ამ შემთხვევაში 30000-დან 40000 ჯარისკაცამდე. შესაბამისად, ეს არის სამხედრო ტექნიკა და ჩვეულებრივი მეცნიერება. თუ რუსეთი უნდა დაგვესხას თავს, მინიმუმ 3ჯერ მეტი უნდა იყვნენ და ეხა 120000 ჯარისკაცის შეგროვების საშუალება რუსეთს არ ექნება. ჩვენ თუ 40000 შევაგროვებთ და ა და რაკეტებს აღარა. მაცადე უკრაინათან გაშლილი სივრცე და ჩვენ ეს რა ქვია ნაოჭიანი. ხო, თაგორიანი ადგილი ვარ. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს დიდი პოტენციალი კი არა, აუცილებელი პოტენციალიც კი, რომ რუსეთს ომი მოუგოთ. ეხა ხვდები ეს და მე უნდა გადავდეთ შეთანხმებაში. მერეში გამოვიდა ეკა ხერხეულიძე და ჯოხარ დუდაევის იმაზე ლაპარაკობდა და თან ლაპარაკობდნენ ჩეჩნურ პოეზიაზე და
აი ამ საბძო, ან მოკლედ და ადამიანები პირდაპირ ამბობდნენ იქიდან, რომ სამოქალაქო თავდაცვა უნდა გამოვიდეს. სამოქალაქო თავდაცვა ხო იცილაც არა. აი მე შენ და ბაჩო მე მასწავლი. სამხედროებმა კი არა. აი ჩვენ რომ არა, სამოქალაქო თავდაცვა არის. ხო, ანუ და რაკეტებით რო დაგბომბავენ, აა იმას ვიყიდით თქო. არა, ეგ პირველი დაბომბვა იყო. მე რე ოკუპაცია ქალაქის ხო საფეხმავლო მე უნდა გააკეთოს და იქ უკვე სახმელეთო რაც არ. იქ უკვე ჩვენ ხვდებით, გესმის? აა და რუსეთს უგებთ. აა ეხლა ნახე, აკ რა ხდება. მე როგორ ეს დამშრე, იმიტომ რომ ეს მესიჯ ბოქსი იყო რა. ეს არ არსებობს ხო, რომ ვინმე დაალაგებულმა ილაპარაკოს, რომელსაც თავის ქვეყანა უყვარს. ეს იყო მესიჯ ბოქსი, რაზე იცი? ნახე, ამ თემას წევენ რომ ჩვენ ომი უნდა დავიწყოთ და ომს მოვიგებთ და ვაწარმოოთ ეს ომი. აქედან, თავრობიდან, სადაც ადეკვატური ხალხია, თუ ვინმე იტყვის რომ ჩვენ ომს ვერ მოუგებთ რუსეთს, იცი? დიდი ალბათობით ჩვენ ომს ვერ მოუგებთ, ან შეიძლება ვერ მოუგოთ. აი ხედავთ, ეჭვიში აქვს რაღაც. ანუ საზოგადოებას აგულიანებენ ჯერ ბექგრაუნდს. რა თქმა უნდა, ფონს ქმნიან რომ ჩვენ ომი უნდა, მე გეუბნები ეგეთი ფსიქოდელიური ეთერი და თან ამას კვესტაზე ამატებდა რომ ჩვენ აგვისტოს ომში რუსეთს თუ არ მოვიგეთ ისეთი გაკვეთილი, ანუ აღფრთოვანებულიყო მთელი დასავლეთი ჩვენი ჯარის. მოდი გავუშვათ რა. რუსეთს ომს მო. თქვა არა, დიდი ბოტი შეხა დღეს ყველა ექსპერტი ამბობს რომ ქართველებმა ცხვირში ადინეს 2008 ამერიკელები ამბობენ სისხლი რუსებს და მათ უპირატესობას აჩვენებს. რას ლაპარაკობთ ჩვენ 2008 სამამდე გას არ არის. ქართველები დამამთავრებინეთ. არაფერს ჩარს არ ვადარებ. თუ შეიძლება დამამთავრებინეთ. სერგი კითხა, კითხავ წნისა და აღკულის პროგრამა რომელიც წელს დაიწყო საქართველოში? 90-იანების 90-იანების კონკრეტული მაგალითი რომ 2002 წლამდე სანამ ჩვენ ნატოს კარზე დავაკავდა ვიტყოდით რომ ნატო გინდა ცალკე თურქეთი გვეხმარებოდა ცალკე ამერიკაც. ეხა მე მინდა რომ ერთი რაღაცა გავაკეთო, აი სადაც ცუდ სიმინძურეში რომ გაივლის მანქანა და მე შლანგით რომ რეცხა, აი ეს ხახი ყველა არის ესე ცუდი სიტყვა მიშასთან ასოცირება, მაგრამ გასარეცხი ეს ხალხი, ეს პროვოკატორები, აი პროვოკატორები, ეს თქვენი პროვოკატორი დედავატირე. მართლა რამე რომ მოხდეს, დუხს ვერ ნახავ თქვენსას იქ. მართლა რამეს რომ ნახავ, საქართველოს კიდე თინახიდაშელის თავდაცვის მინისტრობას. არა, თინახიდა, კიდე მაგარი. თინახიდაშელის თავდაცვის მინისტრობას რო გაუძენი ქართულაჯარო, კიდე და ანა კიდე ანადოლიძე და თინახიდაშელი რო ხელმძღვანელობდა ქართულ ჯარს, კიდე მაგარი გადარჩენილებს. ანადოლიძე მოადგილე. აა თინახიდაშელმა კიდე მაგარი რამე თქვა კაცო, უცუდა მაუწია. კარაცინმა მოხსნა. ხო. დარეკაო. ძალიერი იყო რა. დარეკაო და ნუ დაამთავრდა თქვენი დრო. თქვენ არასოდეს აღარ მოხართ საქართველოს ხელისუფლებაში. დააყენეთ ერთი ადგილები რა. და აცადეთ ხალხს შვიდად ცხოვრება. ხო და ბაჩო. კუანა მილიტარისტები ეს. ბაჩო, აი შენ რა სიტყვა, ეხა მე რაც მოუყევი მაგ პოინტებზე, პროსტა მართლა აი რა კომენტარს გააკეთებ რა. მეჯერის მაინტერესებს ის რუსკი კარაბლე ათქმევინეს, ანუ პირდაპირ მნიშვნელობით თქვი თუ? კი, კი, სამჯერ ათქმევინეს და დაგურჩიაგინეს, ქურჩიაგინეს, რომ პროდასავლელი ხარ. კი. მაგითი დაამტკიცებინეს პროდასავლობა. ბიჭო, ესეთი ვულგარულობა და ესეთი გოიმურობა როარი იქიდან ხარ. ბიჭო, უყურე, ანუ აქეთ ამხრიდან რომ დავცინოთ, ესე იგი რაღაცა დასავლფასოვნებში ეჭუგვეპარება თუ რა? ამათი. ანუ მე მგონი ძალიან მარტივად იშიფრება ეს ახალი წამოწყებაც რა. როდესაც უკრაინაში რუსეთი ომობს უკრაინასთან და უტევს მას, საქართველოში, საქართველოს სახელმწიფოს ებრძვის და უტევს ნაციონალურ მოძრაობა თავის ყველა შესაძლო ხერხით. დასაწყისიდან ეს იყო თავრობაზე ხელის შეწმენა და
დაბრალება საერთაშორისო ასპარეზზე იმისა, რომ აი პუტინს ეხმარებიან, უკრაინულ ეთერებში ერთვებოდნენ დეკანოიძე, გოგოტიშვილი, ყვებოდნენ რაღაც აბსურდს და მოგონილ ამბებს, რომ შავხვრელებს ეძებენ, რომ პუტინს როგორმე დახმარება აღმოუჩინონ ქართველი ხელისუფალები, ვიღაც გვარამიას დავალებით არარსებული დემნა სუგმავიწა როგორი. დემნა დევდარია. პრესპიკერს ეხვეწებოდა, რომ რამე ჩემ ქვეყნის თავრობაზე რამე ცუდი თქვი, რომ მისია შესრულებული. დევდარია. მისია შესრულებული მქონდესო. ანუ მიდიოდა სრული დისკრედიტაცია იმისთვის, რომ ანუ იქნებ იძულების წესით ან საქართველოს დაწესდეს სანქციები, ან რაღაც ამ შიდა საუბრებში მოხდეს იძულება იმისა, რომ რაღაც მაგალითად მიგვეღო ისეთ სანქციები, რომლებიც ძალიან დაგვაზარალებდა. ეს ნაცების ინტერესი გასაგები იყო. შემდეგ წამოვიდა ეს ნეიტრალიტეტის თემა, რაც ნუ უკვე პირდაპირი და ძალიან აშკარა ნების ილუსტრირება არის, რომ როგორმე ეს ომის საომარი მდგომარეობა საქართველოშიც არსებობდეს, რომ ანუ ეს შფოთი დაძაბულობა ხალხში ის, რომ თითქოს ჩვენთანაც ომი არის, გაჩნდეს და ვაი და იქნებ მართლა გაჩნდეს. და მესამე ესეთი დამაგურგუნებელი ეტაპი გამოდის ის, რომ ერთი, რომ კარგი გაზიანებენ ყველა მხრივ შიგნიდან და გარედან, მეორე, რომ ცდილობენ, რომ ისეთ თემები აწიონ, რომელიც მხოლოდ რუსეთს აწყობს და რომელმაც შეიძლება რუსეთს აგრესია შენსკენას მოატრიალოს, და მესამე, რომ გააჩნიონ რუსია, რომ ჩვენ ხო ომი მოგებული გვაქვს რუსეთთან, ამიტომ ხალხო, თქვენ ხარს ნუ დაუჭერთ ხელისუფლების სიფრთხილეს, თქვენ ხალხს ხარს ნუ დაუჭერთ, იმიტომ რომ ომი რომ დაიწყოთ ჩვენ 2008-ში ხო მოვიგეთ, ეხა მით უმეტეს მაშინდელზე უფრო დასუსტებულ რუსეთთან ყველა ვარიანტში მოგებული გვაქვს. ამიტომ ომი ის კი არა, რომ მოვიგებ თუ არა, გჭირდება და ჟენტო უეჭველი მოვიგე. აი ეხა გეტყვით, ეკა გიგაურმა და ზაქარიაშვილმა და ბევრმა ამათ სხვათაშორის დღეს მაგალითად ნანუკა რო არის ეს ინტელექტის წვერვალი, ხარკოვი დაიბრუნეს და უკრაინელებმა ხარკოვში რუსები არ შესულან. ხარკოვი და ირპენი დაიბრუნეს და ხარკოვში მაგალითად მხოლოდ დაბომბეს, ხო? არ შესულან რუსები. რუსები არ არის ხარკოვში შესულ და როგორ დაიბრუნეს უკრაინელებმა, როცა უკრაინელები იყვნენ სულ. რას ნიშნავს დაიბრუნეს? სამადაშვილმა დაწერა, რომ შეტევაზე გადავიდა უკრაინული ჯარი, განდევნა რუსები, როცა აგერ უყურებ უკრაინულ წყაროებს და იქ არაფერი არ წერია. მაგრამ მაგას თავი დავარო. ესე იგი, რას ჩვენებიან? ესენი იძახიან, რომ რუსეთი დასუსტდა, გარბის, ჯარისკაც ჯარი აღარ აყავს, იარაღი არ აქვს და შენ ხალ რო გაშინებენ ქართული ოცნების ტიპები. გატყუებენ, იმიტომ რომ ერთი შებერვეღა უნდა. ნუ გეშინია, დაერხა, წააგეს და ესენი თქვენზე კი არ ზრუნავენ. ესენი შეკრულები არიან რუსებთან ამ უკვე წაგებულ ძალასთან და მოდით რა წაგებულების გვერდზე ნუ იქნებით და გავატრაკოთ. ძალიან მარტივი პროვოკაცია. ხალხო, ხო ხვდებით მარტივ ენაზე ახსენებ რა. და მე რა მიყვრის? ეგენ დებილი გონიათ ხალხი, რომ მაგას დაიჯერე? შალვა. კი, ეგრე გონიათ. და მოდი იცი რა ვთქვათ, ჩვენც რეალისტები ვიყოთ და ეგრეც ნუ მოიხსენიებთ, მაგრამ არიან ადამიანები, ვინც ამას იჯერებენ რა. რა? არ ვიცი, ახალგაზრდა რო რუსეთი იმდენად დასუსტდა ბაქარო, შეგვიძლია დავარტყათ? კი. იჯერებენ უეჭველი გეუბნები, აი ეს რაღაცა კრეატიული კლასი, მათი კიდე არა არა ყველაზე არ ვამბობ რა თქმა უნდა, კრეატიული მე მისაუბრეა რა მაგათა კრეატიული კლასი მათში კიდე ინფანტილური წარმოადგენელი, რომელმაც მხოლოდ სლოგანების დონეზე იციან, არც რუსეთი და არც უკრაინა არაფერი არ იციან მათ შესახებ, ვაფშე იმაზე რუკაზე ვერ გიპოვნიან. აი ეს ახალგაზრდა იჯერებენ, კი იჯერებენ რა. ციკოლია რო დაწერა, რო არა, ციკოლია ცოტა, ციკოლია არა ეთიკურად დაწერა, ეგ ვაფშე შედი ვაფშე რა იყო, просто იმას მაინც ვერ მიხვდა, რომ შევიდეთ და ეწერა ის ვაფშე სხვაგან არა. მე ტიპებზე გეუბნები, რა სიტყვები, რა სანქციებს ითხოვენ, რა სანქციებს ითხოვენ, ოღონ ჩამოაყალიბონ რა წვანილი გან, თუ უნდა ვაგიროთ, მე მგონი просто უნდა ვაგიროთ რა რუსეთს, თავრობა უნდა გამოვიდეს და რუსეთს გაუწყოს გინება. კი, ეგ არის. ეგ არის, გეუბნები რა, რიტორიკა არის.
თან თვითონაც ისახია განა სანქციებს თქო. განა რა? გინებას ითხოვენ. გინებას ითხოვენ. აი ეს დაპლები ესე დამართლა. გინებას ითხოვენ. აი რაც და იმას რომ ღორებად მოიხსენ. აბა არამზადამ. არაკაცმა და არამზადამ გაბუნიამ გააკეთა. უშვერი სიტყვებით. უშვერი არ ქვია იმას. რაც ჩაიდინეს პროვოკაცია. გაბუნიას ამ დემარშით რახეილი ნახა საქართველოს. ზარალიდან ნახა და დათვლილია უკვე. და რახეილი ნახა. აი გუნდა რა. აჰა. არა, ნუ აი ძალიან მარტივი გასაშიფრი კომბინაცია ხალხო. და ეხლა რომ ვერც ქუჩაში ვერ გამოიყვანეს ხალხი. ვერც მიშა ვერ მიყვებიან. ეხლა დაიწყეს ომის პროპაგანდა. ეხლა დაიწყეს და ეხლა გადავიდნენ უბრო დედის გინებაზე რა. და ომის პროპაგანდა მე გეუნები უსმინე სამხედრო ექსპერტს, რომელიც ლაპარაკობდა რომ ჩვენ შეგვიძლია რუსეთს მოუგოთ ომი. გაიგეთ? არა, ნუ ეგ გამოსაშტერებელი ამბავია რა. ვიცით რა თქმა უნდა ჩვენი ძალები სიძულვილ სენაზე რო აქცენტირებენ ხოლმე რომ ჩვენ მისამართ სიძულვილ სენას იყენებენო და გვარამია რო სიძულვილ სენას კლაუდა საკუთარ თავში. ხო. და ტიპები იგინებია პირდაპირ მნიშვნელობით ბიჭო. ეგ ისე წმინდა მოდი ის ვიყოთ ასევე ობიექტურები წმინდა მეცნიერული თვალსაზრისით არ არის სიძულვილ სენა. იგინება. აშენ სიძულვილ ზენაში გაიყვან მარტო რაღაც ეთნიკურ შეურაცხყოფას და ხო hate speech არის სიძულვილით ინსპირირებული ენა, ანუ ზოგადად იდენტობების მიმართ რომელი სიძულვილს გამოძრავებს და ჯგუფის მიმართ განხორციელებული და არა რაღაცა პერფორმანსი რომელიც ამას უფრო გამოხატვის თავში. Ну, წმინდა პოლიტიკური ნიშნით hate speech-ა. პოლიტიკური ნიშნით შეიძლება პოლიტიკური ნიშნით იყოს, კი. რამის თავი რო კონდეთ ეხლა ხდები? რამის თავი რო კონდეთ? ვათ. სინამდვილეში. ეგენი ხალხსაც გამოიყვანდნენ და არეულობასაც შეძლებდნენ რა. მაგრამ უკვე კარგა ხანია ეს. ხო, მე მაინც რამაღელვებს, იცი რომ გარკვეული ტიპის რეიტინგი აქვს ამ თავარ არხს. აქვს ფორმულას, აქვს. ხო, პერფორმენსების ხარჯი აქვს. ხო და ხა ის ადამიანი ტვინი ერეცხებათ რა, ამას რო უღურებენ და უსმენენ. ტვინი ერეცხებათ რა. შენ წარმოიდგინე ყოველდღიურად რომ იქიდან იღებ ინფორმაციას ასეთი ადამიანი რამდენია. იმას ხო ჯერა რომ ჩვენ ვსო სოფლიო ჰეგემონები ვართ არა თუ რამე. ვაფშე შეიძლება ვიღაც ფიქრობს ჩვენ რატო არ უბომბავთ აქეთ. ხო არიან ესეთი. ხო რომ ბარემ თუ მოვიგებთ დაბომბოთ რომ დავაჭკაროთ ეს ომი. მარცხება თუ გარბის და თუ გაიყვანა ჯარები აქედან და თუ მიდის მაშინ ჩვენ რატო არ შევიდეთ აფხაზეთში და ოსეთში? ხო, იმიტომ მათი ლაპარაკიდან ლოგიკურად ეგ გამომდინარე. ხო. ჩვენ ჩვენი გავაკეთოთ და ისინი თუ დაგვესხმებიან თავს. მე მგონი იცი რა არის, ყველაფერი დაალაგდება მე მგონი რა. მე 100% თუ არ დარწმუნებული რომ საქართველოს მოსახლეობის, აი ქართველების უმრავლესობა არის სიმშვიდის, სიწნარის და სიდინჯის და სიბძლის მომხრე რა. აუცილებლად. ჩვენ ძალიან წარეთ განვიცადეთ 2008 წლის ომი. ძალიან წარეთ დავინახეთ, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ჯარისკაცები საუკეთესონი ყავდნენ, აი ეს კეზერები, უგულავები და კარბელაშვილები ხელმძღვანელობდნენ ომს. ბიჭო, ომს ხელმძღვანელობდა ერთი. და დედა უტილეს. ომს ხელმძღვანელობდა უგულავა, რომელსაც, არ ვიცი, დიდი ალბათობით კავშირი არ უნდა ქონოდა. საომარ მოქმედებებთან თუ მოხალისედ არ ჩაეწერებოდა თვითონ და მეორე მხრივ იყო ავანგარდში და ლიდერშიპში წარმოდგენილი კეზერა, რომელიც ომის დანაშაულით შემდეგ გადაიქცა მილიარდერად, ხო? ეგ აი ეგ და აგვისტოს ომზე მაინც ესენი ლაპარაკობენ. აგვისტოს ომი მთელი თავის სიმძაფრით რეალურად შვიდობიან მოსახლეობას, რასაც ომი და ომის სიმძაფრე და ომის ტკივილი და ტრაგედია ქვია და რაც ის უკრაინაში ხდება, ჯერ კიდევ ჩვენ არ გვიგრძნია ის. იმიტომ რომ რა თქმა უნდა იქ დაიღუპა მშვიდობიანი მოსახლეობა და ეხა გინდა ერთი ადამიანის სიკვდილი იყოს და გინდა 100 ადამიანის სიცოცხლე, ადამიანის სიცოცხლეა და ტრაგედია. თუმცა ის რომ ეს ომი სხვადასხვა ესე იგი გამოისობით არ გაჩერებულიყო რაღაც სხვა ფაქტორების და გამო, ხო? არ ვიცი და ესე ხელაღებით როგორ შეგიძლია თქვა რომ ჩვენ დავამარცხებთ ამას და ჩვენ დავამარცხებთ როგორ შეგიძლია
ესეთი გადამეტებული. Რატო უნდა იპროვოკატორო? Რა, იმიტომ რომ ესე იგი შენ ომის პროპაგანდა დაიწყო, მოუწოდო ხალხს, შეაგუო, რაღაცა ფონი შეუქნა, ბექგრაუნდი შეუქნა იმის, რომ აი ჩვენ ომს მოვიგებთ, უკვე ისე ვართ, რუსეთი იშლება, რაღაცა, რაღაცა, მე აქედან თავრობიდან თუ ვინ რეალურად გადაწყვეტილებას ვინც იღებს ქვეყანაში, იქიდან თუ ვინმე ითქვის, რომ ეს ისრულელია და მეგობრებო, ხა რაღაცა ცოტა რეალისტები ვიყოთ, იმაზე დაიწყო ლაპარაკი, რომ აი ხო გეუნებით რუსეთუმე. აი ხო გეუნებით რუსეთუმე, იმიტომ რომ ნეიტრალიტეტის თემას თვითონ მიშამ შემოაგდო, საერთ დღის წესრიგში არ დგას ეს საკითხი და არც იდგა. Ну, а вот смотри, რა. А, ჩემთვის ძალიან ძალიან სიმპტომატური ეთერი იყო რა მოკლედ. სინამდვილეში ვითარება არის ისეთი, რომ როცა ყველაფერი დამშვდება, მართლა შლანგით არის სამუშაო რა და ეს შეპყრობილი ხალხი. იცი რა, მე მგონი კანონმდებლობის დონეზე სამუშაოა რა რაღაცეები. კი. ეს შეპყრობილი თავის აღსრულებებით. ეს შეპყრობილი ხალხი, აი თინახი და შესრო თავის თავდაცვის, კარგი თავდაცვის რიგონია და ის რო კარასიმა მოხსნადი უგო დარეკაო. და ის რო ძალიან ძლიერი. კი, ოცნებაში დარეკა და ახი, ახია ჩვენზე, მოდი პირდაპირ ჩვენზე ახია, მაგრამ ეთქობა მაგდროს ხარეთ არ გამოდიოდა. კაი, გასაგებია ყველაფერი. მოკლედ, შლანგით არის სამუშაო რა. აქ, იცი რა, ბრძოლა არის მართლა ძალიან პრინციპული. ან ჩვენ ან ისინი რა. ან ეს ნაგავი, რომელიც კიდე ერთხელ და სამუდამოდ გადაჭიხავს ჩვენს ქვეყანას და მართლა რუსეთის საქმეს გააკეთებს, მართლა რუსეთის საქმეს. ან ჩვენ რა, ნორმალური ქართველები, ნორმალური, ანუ ცოდვილები, ხშირად რაღაც შეცდომებს და პატარ-პატარა დანაშაულებსაც რო ჩავდივართ, მაგრამ ადეკვატურები. აი აქ შეპყრობილების ხალხია, შეპყრობილების ის არის. მართლა რა, სიგი ბატონო. დიდი მადლობა, მეგობრებო, ჩვენ ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდებით ჩვენი განაცემით. მე მინდა პირდაპირ გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო განაცემა გვერდის პარასკევს. ჩვენები მუშაობენ სიუჟეტებზე. ეს ამბებიც, რა თქმა უნდა, ანალიტიკაში და ანალიზში მოხდება. თუმცა ეს ყველაფერი იქნება პარასკევს, ხვალ კიდევ ერთი განაცემა გვაქვს დარჩენილი. როგორც უკვე გითხარით, დღეს საიუბილეო, ასე ვთქვათ, განაცემა 2 წლის დავიხა 2 წელი შემიშულდა და მეც არ მეგონა რომ ესეთ თვალსაჩინო ხელშუა ესეთი 2 წელი ყოველდღიური განაცემისთვის არ არის ცოტა. არც ბევრია რა თქმა უნდა, მაგრამ ცოტა არ არის. თქვენი თვართ, თქვენი ხაროთ, დიდი მადლობა რომ გიყურებთ, აბა თქვენი თვალა. კარგად. აბა ხვალამდე.